ხმობა მასმედიის წარმომადგენლებს მობრძანებისთვის გამოთქვამ იმედს ინტენსიური თანამშრომლობისა და მინდა გითხრათ რომ ჩვენი ძირფასი ჟურნალისტებისთვის მედიის წარმომადგენელთათვის ყოველგვარი სელექციისა და შერჩევის გარეშე ჩვენი კარი ღია არის 24 საათის განმავლობაში. დღეს თქვენი ყურადღება მინდა მივაქციო რამდენიმე საკითხს. Ეს არის უპირველეს ყოვლისა მიმდინარე წლის 12-დან 18 ოქტომბრამდე დაგეგმილი გლობალური დიასპორული კვირეული, რომელიც პირველად ტარდება საქართველოში. ჩვენი სამინისტროს ძალისხმევით მიმდინარე წლის 1 აგვისტოს სახელმწიფო მინისტრის აპარატი დიასპორის საკითხებში პოსტსაბჭოური სივრციდან პირველი გახდა საერთაშორისო გლობალური დიასპორული ჩართულობის ალიანსის წევრი. ეს ორგანიზაცია 2011 წელს ჩამოაყალიბა ქალბატონმა ჰილარი კლინტონმა და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის დიასპორული ლიგის უმაღლესი გაერთიანება. ამ ორგანიზაციის წევრობით, როგორც მინიმუმ, ჩვენი სამინისტრო წამოწევს ამერიკაში ყოფი 3-ათეული დიასპორული ორგანიზაციის სტატუს, მათ ჩართულობას და მათ მიმართ უზრუნველყოფს ყურადღებას ამ ალიანსის მხრიდან. ალიანსის დაფუძნებელი არის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი და 15 მილიარდიანი ფონდი Halbat Foundation. ეს არის ძალიან სერიოზული ორგანიზაცია. სწორედ ამ ორგანიზაციასთან თანამშრომლობის პარგლებში სოფლიოს მრავალ პროგრესულ ქვეყანაში ტარდება ესეთი მსგავსი დიასპორული კვირეული და როგორც ჩვენ ახალი წევრი ვიღებთ ამ ინიციატივას და პირველად ქართულ საზოგადოებას ჩვენს დიასპორას თავაზობთ ესეთ კვირეულის ორგანიზებას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ 12-დან 18 ოქტომბრამდე. წარმოდგენილი იქნება მრავალი ღონისძიება, მათ შორის პირველი ღონისძიება იქნება 13 ოქტომბერს, ჩატარდება შერატონში, იქნება ეკონომიკური ფორუმი, რომელიც წარმოდგენილი იქნება ორი დამოუკიდებელი კონფერენციით, სადაც საუბარი შეეხება დიასპორულ ინვესტიციებს, მათ ჩართულობას საქართველოს მიმდინარე პროცესებში, კაპიტალდაბანდებას, ჩამოვლენ სპეციალურად ჩვენი რეგიონების წარმომადგენლები, ჩვენი დიასპორის წარმომადგენლები, ექსპერტები, ბიზნესმენები რამდენიმე ევროპული ქვეყნიდან, რათა მოხდეს მათი პირდაპირი დაკავშირება და მათ შორის საუბარი შეეხება ევროკავშირთან ასოცირების ხელმოწერის შემდეგ ახალ რეგულაციების გაცნობას. იმ მოდელების შექმნას, რომელიც მათ გაუადვილებთ გასაგებ ენაზე ინვესტიციების განხორციელებას საკუთარ სამშობლოში. ეს არის პირველი დღე ამ გლობალური კვირეულისა. მეორე დღე იქნება აქცია მარათონი, რომელშიც მიიღებენ სხვადასხვა სამინისტროს წარმომადგენლები. მე მინისტრებსაც, ჩემ კოლეგებსაც ვიწვევ ამ მარათონში სირბილისთვის, მე პირადად ვაპირებ, უკვე დავიწყე სპორტული მომზადება. სავარაუდოდ უკრაინის საელჩოდან სოლიდარობის ნიშნად ჩვენ დავიწყებთ სირბილს და დავამთავრებთ თავისუფლების მოედანზე, დაახლოებით 6 კილომეტრი არის. ასე რომ ჩემს მოადგილებსაც მოუწოდებ, რომ ყოველდილას დაუთმეთ და კოლეგებს ვარჯის სპორტულ ფორმაში რომ ვიყოთ. ბატონ ნარმანიასთან გუშინ მქონდა საუბარი და სპეციალურად სვეტიცხოვლობა არის ეს დღე და ჩვენთვის რაღაც პერიოდი ჩაიკეტება ალბათ გამზირი, რომ თავისუფლად ვიმოძრაოთ და მივიქციოთ ყურადღება საზოგადოებისა დიასპორის წინაშე არსებულ პრობლემატიკაზე. რაც შეეხება ჩვენს დიასპორას, მე დიდი ხნის განმავლობაში ფიქრობ ჩვენს ძვირფას თანამემამულეებზე უცხოეთში. მათი ცხოვრება, ბევრი მათგანის სულისკვეთება არის სოციალური გმირობა. დატოვეს სამშობლო, ქართველისთვის ძალიან რთულია სამშობლოს დატოვება, წავიდნენ უცხოეთში, მეტნაკლები წარმატები დაიმკვიდრეს იქ თავი, აგზავნიან საკმაოდ დიდ კაპიტალს, რომ საქართველოს შეინახონ დედა, შვილი, მეუღლე. ეს არის ნამდვილი სოციალური გმირობა და სწორედ ეს მარათონი და ეს კვირეული ჩვენ გვინდა მიუძღვნათ მათ ძალისხმევას და სულისკვეთებას, მათ სოციალურ გმირობას. მესამე დღეს გლობალური დიასპორული კვირეულისა ჩატარდება
ჩვენი ძვირფასი ლევილის მამულის წარმომადგენლების მონაწილეობით ჭიათურასა და თბილისში 1924 წლისადმი მიძღვნილი 24 წლის აჯანყებისადმი მიძღვნილი ღონისძიებები. გაიხსნება სპეციალური მემორიალები როგორც ჭიათურაში, ასევე თბილისში, მოსავლე ახალგაზრდობის სასახლის შიდა პერიმეტრზე. აგრეთვე ტარდება ვიდეო კონკურსი ხიდის სამშობლოსთან და სხვადასხვა ძალიან საინტერესო ღონისძიებები. მსგავს ღონისძიებას ექნება პერმანენტულად ადგილი და ეს იქნება ყოველწლიური ძირითადი ერთ-ერთი სამუშაო მიმართულება ჩვენი ორგანიზმები, რომელიც გაადვილებს მათი და მათი შვილების ღირსეული. ეს რა შეეხება გლობალური დიასპორის კვირეულს. მეორე საკითხი ისაც მოგიწვიეთ, ირაკლი ღარიბაშვილის დავალებით სამშაბათს მივემგზავრები უკრაინაში, რათა ჩამოვიყვანო ჩვენს ქვეყანაში დასასვენებლად ანაკლის ბანაკში 130-მდე უკრაინელი მოზარდი. ეს არის ქვეყნის მხრიდან, ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ესეთი ჰუმანიტარული ჟესტი, რომელსაც მე მგონი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ამ ბავშვებს მიცეთ პირობები, მოვეფეროთ მათ, დავასვენოთ ანაკლის ბანაკში და მე მინდა აქვე გამოვყო ამ კოორდინაციის ფარგლებში. ძალიან შედეგიანი ნაყოფიერი თანამშრომლობა სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროსთან, ბატონ ლევან ბრიფიანთან, ფინანსთა მინისტრთან, ბატონ ნოდარ ხადურთან და რა თქმა უნდა საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობასთან. ბავშვები დაისვენებენ ორი კვირის განმავლობაში და ასევე ჩარტერული რეისი დაბრუნდებიან სავარაუდოდ ჟულიანის აეროპორტიდან 16 რიცხვში. მას შემდეგ რაც ჩვენ ჩავფრიდებით, ჩვენთან ერთად მოდის სპორტის და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილე რატი ბრეგაძე, ჩვენ ჩამოვალთ ბავშვებთან ერთად კოპიტნარის აეროპორტში. ეს გადაწყვიტეთ, რომ დიდი მგზავრობა არ მოუწიოთ ანაკლის ბანაკის მიმართულებით, ან თბილისიდან ცოტა რთული იქნება. იქ დახვდებათ მათ ავტობუსი, ჩაიყვანს ადგილზე, დარჩებიან ორი კვირის განმავლობაში, იქნებათ ინტენსიური დასვენების და შემოქმედებითი განვითარების საშუალება. ძირითადი ბაზა და მიმღები არის სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრო, ეს არის მათი ობიექტი და მე ვფიქრობ, რომ ამ ბავშვებს ექნება საშუალება ასევე ურთიერთობა ქონდეთ ქართულ მოზარდებთან, რაც შექმნის კარგ ურთიერთობას შემდგომში მათი მეგობრობის, თანამშრომლობის გაძლიერებისაკენ.